სალამი მეგობრებო, როგორ ხართ? ეს არის OneBlock-ის სიბნელეს და ვარქვი მოკლედ, უნდა გადავრჩე ჩვენ ნებისმიერ მონსტრებთან. ეს არის უკვე დღე მეორე არა, უკვე კაი დღე იქნება გასული. და ახლა ამ სიტუაციაში, როგორც კი გაფართოვდება ჩვენი ტერიტორია, შეიძლება უკვე დასპაუნდნენ ჩვენი მონსტრები და გადარჩენისთვის ბრძოლა მომიწევს, მაგრამ ეხლა მე არაფერი არ გამაჩნია, რომ ვებრძოლა და ანუ თავისთავად გამწუყნიან როგორც ყოველთვის. ასევე ერთი პრობლემა ისაა, რომ ხმა არ იწერს, არ ჩაიწერა მაგის გამო და ეხლა ზევიდან ვადებ და შუაზე ვიხევი. ხოლო თუ გინდათ ამის მეორე ნაწილი კაკრას, ნახვევ თუ მომეწონათ და გამოწვევს წამოვიდეთ და კაი კომენტარებით შეიძლება გადავიღო მესამე ნაწილიც. აი აქვე უკვე ამ მომენტში დასპაუნდება მონსტრი, აი უკვე ძალიან იბრიდებოდა კაკრას. მე მიხაროდა არიკას რომ მოკვდება, მე ამას შევძლე მეთქი, მაგრამ უცებ გამოარდა HP რა გაურმოგდა და გამიგდო ერთი სიტყვით გამწუყნა რა. ბოლოს ეს ინვენტარი ავიღე, მაგრამ მე თავიდან იმის პრობლემა მქონდა, რომ ყოველ სიკვდილზე ეგეთი ფორმა მქონდა. ანუ რაღაცა წაწოლი და თავიდან ის მეგონა, რომ ეს ყოველ სიკვდილზე გამიმრავლდებოდა მაბზე და სადაც რა წამეღო, როგორ უნდა გამეოქმებინა ეს პრობლემა, მაგას ვაგვარებდი, მაგრამ საბედნიეროდ თავისით მოსორდა ბოლოს ჩემი მკვდარი სხეული. ასევე აქ ინვენტარებს რაღაცები ჩალიჩობ, ნუ მეც არ ვიცი აქ რა ჩალიჩობდი, იმიტომ რომ ვიდეოში უფრო კარგად იყო აღწერილი თუ რა დღეში ვიყავი, მაგრამ ახლა ასე ზედაპირულად დიდად ვერაფერს ვერ გეტყვი, ღორმა თქვა არხი გამოიწერეთო და ბოლოს მაინც გადავაგდე იქეთ სამწუხაროდ, მაგრამ მაინც გადარჩა კაკრეს. მოკლედ აქ ვაწყობდი ინვენტარს. ხო, ძალიან დახარისხებული მომიწია და აქ ვიკიდო თუ არ ვცდები, უნდა მოვიპოვო ჩვენს მატერიალების შეგროვება შევუდგე, რათა კიდევ გავაფართოვო ჩემი ფართობი და შეიძლება კიდევ უფრო დასპაუნდეს დიდი მონსტრი და შეიძლება მაგრად დამერხას. აქ რეაგირება იმან გამოიწვია, რომ უცებ ჰორორ ხმა გავიგე, მე შინოდა რომ ძროხა გავტესტე, რომ რამე მონსტრად არ გადაქცეულიყო, მაგრამ საბედნიეროდ არანაირი მონსტრად არ გადაიქცა. ეხლა ღამდება თუ არ ვცდები, თუ თენდება. მგონი თენდება? თენდება? ხო, თენდება ერთი სიტყვით თენდება. მგონი ღამე გადავატარეთ, რაც პერფექტო ფუჩაჩოა. მატერიალებს ვეძებ და ვეძებ. ყველაზე მეტად ეხლა მინდა გადავიდე ქვის ხანაზე, იმიტომ რომ ძალიან მიჭირდება უკვე ხეების მატერიალებით მოპოვება და შუაზე ვიხევი რა. ერთი სიტყვით ასე მიკვრიწინებ როგორც ყოველთვის. ჩემი რა მიდის ღორი. შემდეგ ჩემი მიზანი ისაა რომ გავადიდო, ან უკვე გითხრათ გადიდება პლატფორმაზე, მერე უნდა გავაკეთო ფერმა და ასე შემდეგ. აქ გადავწყვიტე ახლა კიდევ ოდნავ გამემფართოვებინა პლატფორმა. ამ ორ პლანკს შორის კიდევ დავამატებ ოთხ პლანკს და იქნება, ხო, ოთხს ვამატებ? ნუ ექვს პლანკი იქნება მგონი სავარაუდოდ აი ეს სიფართეზე. მერე გავაკეთებ ქვის ღობეებს, მერე გავაკეთებ ფერმას და ბოლოს გავაკეთებ სახლს, მაგრამ სახლი იმენა მანგრა უნდა ვაშენო, რათა მონსტრებმა არ შემომიტიოს, თორე შეიძლება გამიგდონ. ხო, ყოველთვის მაინც გაგიდებული ვიქნები, მაგრამ ნუ მაინც რა. ნუ ერთი სიტყვით ასე ვიხევი შუაზე მეგობრებო. მიმდინარეობს მშენებლობის პროცესი. ერთი სიტყვით მივკრიწინებ გემრიელად, მაგრამ ეს მიკრიწინება კაი საქმეს არ მომიტანს. ეხლა ვუახლოვდები დიდ მომენტს, სად შეიძლება კი არა, აი ლამის გული ნასქებში ჩამივიდა, ეგეთი მონსტრი დასპაუნდა. აი პროსტა ნახავთ ეხლაც. ასე ვარ, ჩემ პოჩი ვაკეთებ რაღაცა ჩალიჩო, მივკრიწინე უცბად და უცბად იჩითება, აი ეს მონსტრი დასპაუნდა პირველი და იმენა გამიგდო თავი და შემეშინა კაკრას. ერთი ხო დასპაუნდა, ალბათ გაიჭედა მიხაროდა, მაგრამ უცებ მეორე მომივარდა და გამიგდო, გამიფინეს სასტიკად. მერე კიდევ ცალკე სპაუნდება ერთი რენდომ მონსტრი. არ ვიცი ეხლა ზუსტად ძალიან დიდი მონსტრი იყო. მაგრამ იქ ამის კიდევ ხო გამიგდეს ერთი სიტყვით. ეს არის ჩემი გაჭირებული გვამის, ჩემი სკინის დაყენება მინდა რა გოჯეს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დავაყენე. ვერ მოახერხე დაყენება გოჯო სატურო სქინის. ხალხო როგორ დავაყენოთ არ ვიცი. რატო ვერ ვაყენებ? ანუ მინდა რომ მოდებში იმუშაო ჩემი სკინი, მაგრამ აი ვეღარ ვაყენებ, რა გავაკეთო, ნაღდად არ ვიცი. აგრას მეგობრებო, 10 ლაიქზე თუ ავა ეს ვიდეო, მესამე ნაწილი გამოვა უმალვე. ჯერჯერობრივი სიწყნარე აქ ტერიტორიას ვათვალიერებ, იმიტომ რომ ხმები ისმოდა და ვფიქრობდი რომ რამე ხო არ დასპავნდა და ვამოწმებდი არე-მარეს. საბედნიერო ჯერ უაიმე უცებ გამოვარდა ეხლა ვიდეოში მართლა არ ველოდი. აუ არ ველოდი მართლა ეხლა უცებ. კი ვიცოდი რა მოხდებოდა, მაგრამ აუცილებლად არ ველოდი როგორ მომივარდებოდა და მოკვდი. ნუ კაი. გული გამიწყდა ეგ რა. ნუ კაი. ოპა, აი ეს დიდი, აი ამ მონსტრზე გეუბნებოდი ეს რაღაც არსება სასტავ და სახელი დამიწერეთ, ეს რა არსება, მეგობრებო, სახელი დაწერეთ. უცებ აქაც წამიერა შემეშინდა. აი ეს ვცდილობ ავიდე ზევით რათა მონსტრი არ ამოვიდეს. აი ეს დიდი გიგანტური მონსტრი რაღაც არსება ისე შემეშინდა რომ Minecraft-ს ეს კიდე დავაპაუზე. ეგეთ დღეში ჩავარდი. აი ეს რა მონსტრია, გადი ძმა, ეს ყველაფერი წამიკუზავს რაც მაქვს სახლში. დასპავნდი კიდევ მეორე ღიმილიანი ბიჭი, რა ვიცი ვინცა აი წენა მონსტრი რომ გამძოყნა, ისე მაგი მონსტრია. ასე შუაზე ვიხევი, უცებ ამოცოცვა უნდა და მაგრამ უცებ კედლები ასე ავავსე. გადავწყვიტე კიდე რომ ავიდე ზევით და მერე მონსტრი გაქრა, კაი მეთქი ჩემო ძმაო, მაგრამ მთელი ღამე აი ეგ გავატარე, თეთრად 10-1 სიტყვით ეს ჩვენი დღევანდელი ღამე. ასე თავი დავიზღვიე და კედლები ასე გამოვაშენე, რათა არ ამოვიდნენ, მაგრამ ეხლა ჯერჯერობით არაფერი არა მონსტრი არც იყო. გაქრნენ და ძალიან გამიხარდა რომ მონსტრები გაქრა, მაგრამ ჯერ სად ვარ ჩემო ძმაო? ხალხო დაწერეთ კომენტარებში ის რა მონსტრი იყო. არ ვიცი, მაგრამ ნაღდად კი იმენა გული ნასკებში ჩამივარდა. ჯერჯერობით მეორე ეპიზოდია სასტავ ჯერ რა დღეში ვარ და მესამე და მეოთხე, აუ ჩემი იმენა ნაღდი პიზდეცი იქნება რა. ღამე ერთი სიტყვით. ეხლა მაგას ვლოცულობდი რომ იქ რო არ დასპავნიყო ბლოკებზე, მაგრამ ეხლა გათენდა. ვამზადებ ისევ ჩემ მატერიალებს, ეს ჩემი გვამი ჩამოვეტყლიპე. ამ შემთხვევით მე მოვამტვრე ბლოკი და ჩამოვეტყლიპე. აი ესენი ბევრი რაღაცა მქონდა და გადავაგდე და რისთვის მინდა. ასე გადავაგდე და ერთი სიტყვით ჩემი ნივთები რა. ასევე კიდევ ვადიდებ პლატფორმას, დავამატე ოთხი ცალი, ასე სამი მგონი გაკეთებული, მაგრამ ეხლა უკვე მეოთხე დავამატე, დამავიწყდა დათვლა მერია. და მერე ამის მერე ღობეები უნდა გავაყოლო უეჭველი. და ბოლოს არ ვიცი სახლი ოდის მეხილიზება, მაგრამ რდი სული მაქვს, როდის ავაშენებ სახლს, მაგრამ აქ ყველაზე მეტად რა მახარებს, იცი, იმიტომ რომ აქ დაიმონდები გაიჩიტება, მოვიხოდები დაიმონდებში, ნეზერაიტებში და ვსო. ჩვენ მონსტრებს გავანადგორო სულ ყველა, უბრალოდ სულ ყველა დედებს, რაცა ყველას გავანადგურებთ აბსოლუტურად, ამიტომ უნდა მოვითმინო. ჯერჯერობით უნდა გავიქცე, მაგრამ ბოლოს ეს გაქცევა მე ყელში ამომივა და ყველას გავიგდებ. ასე ვხე დამთავრდა და გადავწყვიტე რომ ხე მომიპოვებინა. და ხო, მაგრამ რაღაც მატერიალები მოვიპოვე. მერე ღმერთო რა საშინელად ვიტანჯები ამ ვიდეოზე, ნუ მაგრამ მაინც. ასევე ღამდება, უნდა ავიდე ისევ ზევით დავრჩე, გავათიო ღამე ისე თეთრად რო შეიძლება გამიგდო. ამიტომ ჯობია ესე მთხოვეს თავი არ დგება ჩემო ძმაო და ავედი რა მივკრიწინე ერთი სიტყვით გემრიელად ზევი ზევით. აი ასე ავედით სასტავ. მერე ასე გავაკეთე ზაპასად რომ რამე მონსტრი არ ამოვიდეს. არ ამოვიდეს კი არა, ვერ ამოვიდეს. რომ ხელი შევუშალო ასე ასვლაში. აბა გაბედე დამბოთე თქვენ გნიძიენაკობა. ერთი სიტყვით აი ეგეთ დღეში ვარ სასტავ მე. ასე ვკიდო გავადიდე ზაპასად, აი ასე გავაკეთე. რა იცი? აი ტოხში ხა წინა მხარე თუ გაიგდეს ამას რა არ დაინდობენ თუ რა. ნუ ნახო და რა იქნება. ასე კიდე გავაკეთე და ბოლოს კიდეები გავაკეთე, რომ გადავხედო თუ რა დუჟენია იქნება დაბლა. მაგრამ მგონი აქ გვადმენი კიდევ აუთხა თუ დასპაუნდა და მერე აუ დამერხა სასტავ. ჯერჯერობით ტერიტორია სუფთა არის. ჯერჯერობით. და აქაურობა რათა აქვე არ დამისპავნდეს და შეიძლება ნუ დავიბრიდო. პერფექტო მოჩაცრო და სიტუაცია ჯერჯერობით ჰორორი არაფერი არ ხდება ეხლა ამ წუთებში. ყველაფერია სუფთა და კრიალებს გემრიელად. ერთი სიტყვით ეგეთია ჩვენი დღევანდელი მეორე ნაწილი. თუ მოგეწონა მეგობრებო მეორე ნაწილი, არხი უეჭველი გამოიწევეთ, ვიდეო დაალაიქეთ მეგობრებო და დატოვეთ კომენტარი თუ ხომ უნდა იქნება. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში მეგობრებო, ეხლა კი ნახვამდის.